გამარჯობა, ჩემოკარგებო. დღეს უკვე 23 ნოემბერია, რაც იმას ნიშნავს, რომ მეორე დღეა, რაც ჩვენთან არის უდიდესი ფასდაკლებები, ნუ რა თქმა უნდა, შავ პარასკევთან დაკავშირებით. თუ კი უკვე მოასწარით თქვენ დარეგისტრირება, ყიდვა ფასდაკლებით, ხომ შვენიერი, თუ არა და შეგახსენებთ, რომ უდიდესი ფასდაკლებები არის ყველა ჩემს საავტორო პროგრამებზე და ნუ თქვენ იცით, რომ უცხოელი ტრენერების ჩვენთან არიან ისეთები, როგორც არის ლეილა ელმორია, არფითის და რეგრესულ ჰიპნოზს მისი ლექციებით ვასწავლით, ასევე არის ევგენია ვანახტი და ქალთა ენერგეტიკულ პრაქტიკებზე ამ საოცარ პროგრამაზე გვაქვს ასევე კურსზე, იმიტომ რომ ეს არის ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკების ტრენერების კურსი და თქვენ გახდებით ტრენერი და შეძლებთ სხვა ქალების დახმარებას და ამ კურსზე გვაქვს უდიდესი ფასდაკლება, ტაროს კურსზე ასევე უდიდესი ფასდაკლება და ფინანსური პროგრამის რა ქვია, სამნაირი პაკეტი გვაქვს, აქტიური პაკეტი, VIP პაკეტი და ეკონომ პაკეტი, ანუ პასიური პაკეტი, და პასიურ პაკეტზე გვაქვს ასევე უდიდესი ფასდაკლება. ფინანსური პროგრამა, თქვენ იცით, რომ თავიდან შენი ფინანსური დამოუკიდებლობა ასე ქვია ამ პროგრამას, თავიდან სრულად განვაახლე ეს პროგრამა. აი ახლა უკვე სადაა დასრულდება პირველი ნაკადი და ასეთი ძალიან საინტერესო უკუკავშირები აღმოვაჩინე. Ну, რა თქმა უნდა, ჯადოსნური ჩეკი რომ გაანაღდა, ალბათ 99 თუ არა 80% ყველას უკვე გაუნახდა ჯადოსნური ჩეკი და ახალ და ახალ ჩეკებს ავსებენ და ამ პროგრამის ფარგლებში თქვენ იღებთ ამ ჩეკს. მაგრამ ჩეკი ძალიან მეორე კი არა, მეასე ხარისხოვანია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ადამიანებმა გარდა იმისა, რომ შეძლეს შემოსავლის გაზრდა, შეძლეს ის, რაც ყველაზე ძალიან უჭირდათ. ეს არის ფულის დაგროვება, ფულის დაგროვების დაწყება და უყურეთ ფულის დაგროვებაში ხალხს რა უშლის ხელს, რომ ვაგროვებ, ვაგროვებ და მერე ვიღაც მომადგება, რაღაც გასაჭირით, თხოვნით და უარს ვერ ვამბობ და ამჩენ ნაგროვებ ფულს, რომელიც საკუთარ თავზე არ დავხარჯე, არ დავხარჯე საკუთარ შვილებზე, საკუთარ სახლზე და ოჯახზე, ვაძლევ ვიღაცას, იმიტომ რომ მას შემიძლია უარის თქმა. და ესე იგი, ვინც აქტიურ პაკეტში არიან ჩართულები, ყველამ, ფაქტობრივად ყველამ შეძლო აი ამ ჯადოსნური ტექნიკების. არ არის ჯადოსნური, მეცნიერული ტექნიკებია, მაგრამ ისეთ საოცარ შედეგებს იძლევა, რომ აი ყოველ ჯერზე მე თვითონ ვერო მიკვირს, უკვე მე 1000 ჯერ, მე მილიონეთ ვაკეთებ და მიკვირს მაინც და მიხარია, ხო? რომ ადამიანებს ასეთ შედეგებს აძლევს ეს ტექნიკები, ამიტომ მოეძახი ჯადოსნურს, თორემ ფსიქოლოგიური, პრაქტიკული ფსიქოლოგიიდან მეთოდებია. რა ვიცი, შეხედეთ, დაფიქრდით, მოინდომეთ და შემოგვიერთდით, მით უმეტეს რომ გავიმეორებ. ისედაც ძალიან ხელმისაწვდომი ფასია ჩემი აზრით, მით უმეტეს რომ წინასწარი რეგისტრაციისას ვაკეთებთ ხოლმე თით ფასდაკლებას და ახლა აი იმ ფასდაკლებიდან კიდევ ფასდაკლება გავიმეორებ პასიურ პაკეტზე. თუმცა თქვენ შეგძლიათ შეიძინოთ პასიური პაკეტი და თუ გადაწყვეტთ რომ გინდათ აქტიური პაკეტი, რომელშიც შედის პირადი სესიები, ზუმები ჩემთან, იქ გადასვლასაც შეძლებთ. მოსინჯეთ პასიურით, არ გაუშვათ ხელიდან ეს შანსი. დროებით.